1988 წელს აუდიმ ამერიკის ტრანსამში ყველაზე პატარა ძრავითი ასპარეზად და დიდ ვერვა ძრავებს აჯობა. დომინირება ისეთი იყო, რომ წესები შეცვალეს. ამერიკაში აუდის იმიჯი კრიზისში იყო. ბრენდმა პასუხი ავტოსპორტში იპოვა და ამერიკულ გუნდ გრუპ 44-თან გაერთიანდა. ჩემპიონატს მილისებრ ჩარჩოზე აგებული ვერვა მანქანები აკონტროლებდნენ. აუდიმ კი საწარმოო ხაზიდან 4-კარიანი აუდი 200-ები აიღო. კორპუსი გამაგრდა, დაემატა უსაფრთხოების კარკასი და უზარმაზარი ფრთები. 4,89 მეტრის სიგრძით ის აუდის უდიდესი სარბოლო ავტომობილია. მისი გული 2,1 ლიტრის რიგითი 5-ცილინდრიანი ძრავა იყო. უზარმაზარი ტურბოთი ის 500 ცხენის ძალას გამოიმუშავებდა. Quattro სრული ამძრავი, ტორსენის ცენტრალური და ორივე ღერძის ბლოკირებადი დიფერენციალები ძალას 4-ვე ბორბალზე ანაწილებდა და გამორჩეულ მოჭიდებას ქმნიდა. მანქანა დაახლოებით 1080 კილოგრამი იყო. სერიული დაკიდება შეინარჩუნეს. 6 საფეხურიანი კოლოფი იკრძალებოდა, ამიტომ ერთი გადაცემა უბრალოდ გამორთეს. მძღოლები იყვნენ ჰარლი ჰეივუდი, ვალტერ რერლი და ჰანს იოახიმ შტუკი. პირველ რბოლაში შტუკი მეორე გახდა, დალასში კი აუდიმ გაიმარჯვა. Z5 გამარჯვების შემდეგ აუდის ჰაერის შემზღუდველები, დამატებითი წონა და ვიწრო საბურავები დაუწესეს. შეჩერება მაინც ვერ შეძლეს. 13 რბოლიდან აუდიმ 8 მოიგო. შტუკმა 4, რერლმა 2 და ჰეივუდმა 2. ჰეივუდი მძღოლთა ჩემპიონი გახდა, აუდი კი მწარმოებელთა ჩემპიონი. შემდეგი სეზონისთვის წესები შეიცვალა და აუდი იმსას სერიაში გადავიდა. აუდი 200-მა დაამტკიცა, გამარჯვებას მეტი ცილინდრი კი არა, უკეთესი ტექნოლოგია მოაქვს.